ჯანდაცვის სამინისტროში ონკოპაციენტების ოჯახის წევრებთან შეხვედრა ცოტა ხნის წინ დასრულდა. დისკუსიის თემა იყო მოთხოვნა შეიცვალოს მთავრობის დადგენილება, რომლის მიხედვითაც ონკოლოგიური დაავადებების მქონე პირებისთვის წლიურად მხოლოდ 25,000 ლარია გამოყოფილი. ეს თანხაკი ხშირ შემთხვევაში პაციენტებს მნიშვნელოვანი პროცედურების ჩასატარებლადაც კი არ ყოფნით. ონკოპაციენტების ოჯახის წევრები ლიმიტის გაუქმებას და დაფინანსების თითოეულ პაციენტზე მორგებას მოითხოვენ. მარიამ ჩანტლაძე მუშაობს თემაზე, რა შედეგით დასრულდა ეს შეხვედრა, სწორედ მისგან გავიკებთ. სულ ცოტა ხნის წინ დასრულდა შეხვედრა ჯანდაცვის სამინისტროში. შეიძლება ითქვას, რომ უშედეგოდ და კონკრეტული გადაწყვეტილების გარეშე არ მიუღიათ არცერთ კითხვაზე პასუხი ონკოპაციენტების ოჯახის წევრებს, ყოფილ ონკოპაციენტებს. საგულისხმო არის ისიც, რომ ჯანდაცვის სამინისტრომ არ დაუშვა საშვი სპეციალური ნებართვა ექიმებზე, მაგალითად ონკოლოგებზე, და მხოლოდ შეზღუდული რაოდენობით დაესწრნენ სხდომას ონკოპაციენტები. ისინი აცხადებენ, რომ ეს პირობა, რომელიც სახელმწიფომ მათგან მიიღო, მაგალითად მედიკამენტების ნაწილში, ისევ სიტყვებად და დაპირებად რჩება და არ აქვთ არანაირი კონკრეტული ვადები, მაგალითად გაწერილი თარიღი, თუ როგორ უნდა იყოს და როდის ეს გადაწყვეტილებები მიღებული მათთვის. სათანადოდ ისინი ითხოვენ, რომ საერთოდ გაუქმდეს ეს წლიური 25,000 ლარიანი ლიმიტი, რადგანაც ხადებენ, რომ მათ სიცოცხლეს არ სჭირდება ლიმიტები და ყველა პაციენტზე უნდა იყოს მორგებული ეს სახელმწიფო დაფინანსება სათანადოდ. ერანაირ კითხვაზე კონკრეტული პასუხი ვერ გაქვს. ეს გვეუბნებოდნენ, რომ ეს ყველაფერი დაალაგდება უახლოეს მომავალში. ჩვენ არ გვაქვს ეს მოლოდინის რეჟიმისთვის დრო. ამ ადამიანებისთვის ერთი დღეც კი გადამწყვეტია, ამ ადამიანების სიცოცხლისთვის ერთი დღეც კი გადამწყვეტია და ამიტომ ჩვენ ვაგრძელებთ პროტესტს. მე ხლა მივდივარ ომბუდსმენთან, რომ ის დადგეს ჩვენთან ერთად და დაიცვას ჩვენი ჯანმრთელობის უფლება. ორი კვირის განმავლობაში რასაც ვახმოვანებდით, რომ გჭირდება ეს და მომზადებულები მაინც უნდა ყოფილიყვნენ იმისთვის, რომ ერთი რაღაცა მაინც გადაეწყვიტათ, ამ ორი კვირის განმავლობაში ფაქტობრივად არაფერი არ არის გადაწყვეტილი. ისევ შეკვირდნენ, ისევ ყველაფერს, რასაც კვირდებოდნენ აქამდე და რასაც ეხაც კვირდებიან, რომ ლიმიტი არ მოიხსნება, მაგრამ ლიმიტში რაც შედის და რასაც ვითხოვთ, რომ ანალიზები იყოს დაფინანსებული, კვლევები იყოს დაფინანსებული, ექიმი, რომელსაც გადაწყვეტს ზვირადღირებულ წამლებს, ისინიც იყოს დაფინანსებული. რო უთხარით გამოსვლის წინ მაინც, ეხლა მაინც მითხარით, როდის იქნება მზად ეს ყველაფერი. ვადები რომ გითხრათ, მე ახლა იმაზე გვეტყვით, რატო არ გავაკეთეთ. მათ შეხვდათ ადამიანი, რომელიც გადაწყვეტილებებს არიღებს, აი ამ ძალიან ისეთ დიდ საკითხთან დაკავშირებით და ბიუჯეტირებას, ეს ადამიანი ალბათ ვერ განსაზღვრავს ვერც პრეპარატების, ვერც ხელშეკრულებებს, რომელიც ფორმდება სხვადასხვა მომწოდებელ კომპანიებთან, და მან ვერ დაუსახელა კონკრეტული თარიღი, თუ როდის გადაიჭრება ლიმიტის პრობლემა, ვერ დაუსახელა კონკრეტული თარიღი, თუ როდის შემოვა კონკრეტული მედიკამენტები, რომლებიც სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია ონკოპაციენტებისთვის დღეს. და აი ასეთი განუსაზღვრელი ვადით დაპირების მიცემა, რა თქმა უნდა, ყოველთვის მიუღებელი არის. მნიშვნელოვანი არის ისიც, რომ ონკოპაციენტებს არ შეხვდათ ჯანდაცვის მინისტრის მოადგილეები და მხოლოდ ჯანმრთელობის ეროვნული სააგენტოს ხელმძღვანელი გაესაუბრა მათ, რომელიც, როგორც აცხადებენ, რომ არ არის გადამწყვეტილებების მიმღები პირი. ისინი აგრძელებენ პროტესტს სხვადასხვა გზით და დღეს აპირებენ, რომ მიმართონ ომბუდსმენის აპარატსაც.